ჭიდაობის გადაიბ შეჭრება და განანე. როგორ რაზიზა? აი ეს ბოლო გდება როგორ არ ჩავსვა? აი არა ის თარა ინერციით წამოვიდი იმიტომ რომ ეს დავეცი და სპეციალურად უკვე ბოლო გდება უნდა ჩავსვა კი ყველა ჩასვი რამე ვნახავ მე რო ვიყო კაცი ჭიდაობის დროს და დისკორდი ფაქტობრივად დაგინდება დაგბლა რა დისკორდ შე ვერ დამიგრო რიკია ის ოუნერი გაგისა მაგ ჩემთან გახსნა გუშინ აკაუნტი ჩემ კომპიუტერში მე რა ყველას ბანს დავადებ გავუყურებ ქართული ჰეიო მაწულებო შენ ხო ხედავ ჰეიო მაწულებო დაუბრუნდით თოვლიანი ნორიოს ღვთაების მონასტრიდან ნამდვილად მოკლედ ნახეთ მეც რომ ნახდება ნახე აქ ნახე სადავართ ვინაიდან გამოჩნდა ბიჭო რა გამოჩნდა რა მოგენი შეგებილია მოკლედ ყავა გვაქვს ნესკაფე მე თამაშს ვისაჭუ საუკეთესო ყავაა ჩვენთვის და ერთხელ მოკლედ ალბათ გახსოვთ მე და ლუკა ვიყავით ეგ სადღაც ზევით თარო დავუყარეთ ყავა იყო ძალიან მაგარი ამის შემდეგ გადავწყვიტეთ რომ ყავა კიდე დაგვედია მთაში ვინაიდან თავისებურ გემოსაძლევს ყავას და ძალიან მაგარია აი ახლა ნახავ რა მოკლედ თან ცხელი მაგრათ მიაკ რა თბილია თან გამოვედით უნდა ეჭიდავათ ამას და ამას ეჭიდავეს კიდევაც ანგარიში თუმცა დამარცხებული ანგარიში მოგრება რა ჭიდაობის ვიდეო იქნებოდა და ორი ეს გადე შეიძლება დაგერწევა ორი სუფთა მოგება ამის გარაღია ჭიდაობის არ შეიძლება ეს გადე ჩაჯდება აი ჭიდაობაზე ლაპარაკი რატო ვერ გავიგე რატოა და მაგი ხურდება და ხურდება გადამაგდე ეგრე არა აი ესე და უკან გადამისროლე ზერა მოგი მაგარი გიძრე მაჭამა ინდა მაჭამა მოიგე აი ჩალი თორში ჩაყავი თავი და იზია მეთქი არის კაცი მაჭამა მიჯი რა მე რო გიჭიდავები რა თორში ჩაყავი თავი და ამოდი ზე მიდი რა მე აღარ იზო შენ ჩადი შენ ჩადი მე არა მაგწერი ამას მიეკროვა წერს და მაგარი იქნება ჰეიო მაწულებო მოკლედ აქ ამოვედით ვიხარ ადამიანი კედო თარმატურგო ისიცი დაიცა არა გაიცი უჩემი გაიქცა ოპა ზად გაიგეცი შეგიძლია ისარება არ მქონდა თორებული ისე მეძგირა მიდი შეუტია ოპა წარციე აი აქ უნდა გავიფიქრი აი აქ რო უჭიდავებს სადა ბოლო კადრს აი აქ მაგასაც ჩასვი რაც მოხდება ის ჩასვი კაი დაკა არ დავკო იმდენ თათმანემ კაი თავისუფალი მე აი ვიყავ ერთამდეა რა და სიო დამთავრდება დღეს გადაყვანა ქულა ხო ქულა არა ორი ქულა მიდი კაცო მიდი გაგეს ნუ ეჯახებ ბიჭო აგრესიულია ნუ ეჯახებ თუ რა მნიშვნელობთ მიდი და ეჭიდავო ორი ქულა მე და ცოტა ოპა აი აი გიო რა ისე ვისაეცა კაი გამი ამაყენე
არის უფთა. ჯიჯი. არ არის უფთა. ხო კაი რა. კაი დავიწყე რა. ესე არ დაიწყე. ეს აჯდება. არ აჯდება. შენ მითხარი. შენ ვიდეოში არის. აი აქ რო უჭიდავთ. სადა? ბოლო კადრს. ხო. აი აქ. ხო. მაგასაც ჩასვი. რაც მოხდება, ის ჩასვი. ის ჩასვიო, ხო მითხარი? არ ჩაჯდებაო. ის ჩასვი. ის ჩასვი. ის ჩასვი. ჰეიო. კარგად იყავით. აბა იყავით ეგრე? იყავით. ესე იყო ხელები. კлау, სულ არ მინდა შენი ვიდეო. აი და ეს აღარ გამოვაჩინე. იღებ ვიდეო. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. სულ მალე. დროებით. მენანებავე